გამარჯობა, დღეს საუბარი გვექნება მეპოქის შესახებ, რომელსაც განმანათლებლობის სახელით ვიცნობთ და კერძოდ შევეხებით რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან თქვენთვისაც ცნობილ პიროვნებას, მათ აზრებს ისტორიაზე პირველ რიგში, ისტორიის შესახებ. ეს არის ვიკო, ჰერდერი, ლოკი, ვოლტერი, მონტესკიე, რუსო, იუმი. ნუ ესენ გარდა ვიკოსი ალბათ ისტორიკოსებად არ შეიძლებაიან, როგორც პროფესიონალი ისტორიკოსები, ისინი ფილოსოფოსები არიან, მწერლები არიან, მოაზროვნეები არიან, თუმცა არიან ისტორიკოსებიც, იმით რომ აქვთ საინტერესო შეხედულებები ისტორიის ხასიათზე, მამოძრავებელ ძალებზე, მიზანზე ისტორიის, მსჯელობენ თუ რამდენად არის ისტორია მეცნიერება, აქვთ საკუთარი მეტად ორიგინალური და საინტერესო შეხედულებები ისტორიის მამოძრავებელი ძალების შესახებ, ამა თუ იმ ისტორიულ ეპოქაზე და ასე შემდეგ. ასე რომ, მიუხედავად იმისა, რომ ვოლტერი არ შეიძლება ჩაითვალოს, წარმოვიდგინოთ, როგორც ისტორიკოსად, პროფესიონალ ისტორიკოსად, ის არის ფილოსოფოსი და მოაზროვნე, ოღონდ იმდენად ფართოა მისი აზროვნება, იმდენად ყოვლისმომცველია, რა თქმა უნდა, ამ შეხედულებებში არის იკითხება ისტორიისადმი, ან ისტორიის გარკვეული პრობლემებისადმი მისი დამოკიდებულება. აი ამ თემებზე გვექნება ჩვენ უფრო სწორად ამ მოაზროვნეთა შეხედულებებზე, ფილოსოფიურ ისტორიულ შეხედულებებზე გვექნება საუბარი ამ და მომდევნო ლექციებში. რა არის განმანათლებლობა? პირველ რიგში განმარტოთ, ეს არის მე-18 საუკუნის აზრობრივი მოძრაობა, იდეოლოგია, რომელსაც წანამძღვრები, რა თქმა უნდა, წინა საუკუნეებშიც ჰქონდა ბევრი იდეა, რომელიც განმანათლებლებმა განავითარეს, მათ შეითვისეს წინა პერიოდიდან, ზოგიერთი აღორძინების ხანიდანაც. უბრალოდ მათ ჩამოაყალიბეს, ვთქვათ, ერთიანი მსოფლმხედველობა, ერთი აზრობრივი სისტემა, ერთი იდეოლოგია, რომელსაც პირობითად განმანათლებლობას კი უწოდებთ, მაგრამ რა გარკვეული დახასიათება უფრო მყარი მისი შეგვიძლია. განმანათლებლობა ჩვენ შეგვიძლია ვაღიაროთ, როგორც იდეოლოგია მიმართული ფეოდალურ აბსოლუტური რეჟიმის წინააღმდეგ. მე ერთ რამეს შეგახსენებთ, ეს წინა ლექციებზე ჩვენ ვისაუბრეთ აღორძინების შესახებ და ვთქვით, რომ აღორძინება იყო ახალი იდეები ოღონდ მეცნიერებაში, ხელოვნებასა და ლიტერატურაში. რელიგიურ თემებს, რელიგიის საკითხს, ეკლესიის საკითხს ისინი არ შეხებიან. აი ამ ეს საკითხი აქტუალური გახადა მე-16 საუკუნეში დაწყებულმა პროტესტანტულმა მოძრაობამ, რასაც ჩვენ უწოდებთ რეფორმაციას. თუმცა არჩევოდა კიდევ ერთი სფერო, სადაც შეხედულებათა სისტემა უნდა ჩამოყალიბებულიყო, ახალი იდეები უნდა განვითარებულიყო, ახალი მიდგომები უნდა შემუშავებულიყო. ეს არის პოლიტიკა და სოციალური ურთიერთობები. ეს ზუსტად ეს სფერო შეავსო განმანათლებლობა. ახლა ისე არ გამომივიდეს ნათქვამი, რომ თითქოს მეცნიერებას არ აქცევენ ყურადღებას და ამ ეპოქაში მეცნიერების დაწინაურება არ ხდება. რა თქმა უნდა, ხდება, უბრალოდ ეს დაიწყო აღორძინების ხანაში. ასევე ლიტერატურაც ვითარდება, ხელოვნებაც ვითარდება, მაგრამ ეს დაიწყო აღორძინების ხანაში. აი განმანათლებლობამ ყველაფერთან ერთად, ანუ ის მოიცავს როგორც რელიგიასთან დაკავშირებულ თემებს, ასევე მოიცავს ხელოვნებას, მეცნიერებას და ლიტერატურას, მაგრამ კიდევ დღის ეს რიგში შემოიტანა ახალი და დააყენა ძალიან ახალი და ძალიან მნიშვნელოვანი თემა. იდეა, ეს არის პოლიტიკური, ანუ მართველობითი სისტემის შესახებ დამოკიდებულებების შემუშავება და სოციალური ურთიერთობების შესახებ. ორივეგან ჩვენ ვიღებთ ძალიან პროგრესულ იდეებს, პროგრესულ დამოკიდებულებებს. რაც შეიძლება ესე ჩავთვალოთ, რომ განმანათლებლობა არის ფეოდალური სისტემისა და შუა საუკუნეების აზროვნების საპირისპირო
იდეოლოგია. ის უპირისპირდება არა მონარქიას, ჩვენ ნახავთ მათ შეხედულებებს, თქვათ, თუნდაც განათლებული მონარქიის შესახებ, მათ პოზიტიურ დამოკიდებულებას გავეცნობით, მაგრამ ის უპირისპირდება იმ მონარქიას, რომელიც საფრანგეთშია, რომელიც ევროპის უმრავლეს სახელმწიფოშია, ანუ მონარქიას, რომელიც ძველ რეჟიმზე დგას, ფეოდალურ საზოგადოებაზე, დრომოჭმულ სისტემაზე დგას და კი არ უზრუნველყოფს ადამიანების განვითარებას, ადამიანების თავისუფლებას, არამედ პირიქით დამთრგუნველ ინსტიტუტად თუ ინსტრუმენტად ჩამოყალიბებულა და აქედან გამომდინარე ფეოდალური აბსოლუტიზმი, ფეოდალური მონარქია, ისე როგორც ფეოდალური სისტემა, გამოცხადებულია როგორც ძველი, დრომოჭმული, თანამედროვეობასთან, ეპოქასთან, ანუ მე-18 საუკუნის მოთხოვნებთან და სულისკვეთებასთან შეუსაბამო და განმანათლებლობაც იწყებს მის წინააღმდეგ ბრძოლას. რა იდეებით იწყებს ბრძოლას? რა იდეებს ავითარებს განმანათლებლობა? აი ჩვენ ვეცადეთ ჩამოგვეწერა, ჩამოგვეყალიბებინა ძირითადი იდეები, თუმცა ძირითადი ნიშნავს იმას, რომ ამ იდეების დაკონკრეტება კიდე უფრო შეიძლება და არსებობდა კიდე სხვა იდეებიც, არანაკლებ მნიშვნელოვანი, მაგრამ მას გზადაგზა ჩვენ გავეცნობთ. ეს არის ფეოდალური ურთიერთობების ლიკვიდაცია, რაც დაკავშირებული იყო თვითონ მეურნეობის ფეოდალურ ორგანიზებასთან და ამის ლიკვიდაცია, დაკავშირებული იყო პრივილეგიებთან. აი მაგალითად მე-18 საუკუნის საფრანგეთი, ისე როგორც ზოგადად ევროპული ფეოდალური საზოგადოება, იყოფა სამ წოდებად, სამ ნაწილად. პირველი წოდება ეს არის სასულიერო წოდება, ეგრეთ წოდებული კლერუსი. მეორე ეს არის თავადაზნაურობა, ანუ ფეოდალური წოდება და მესამე წოდება არის სხვა, ანუ ხალხი, რომელიც საკმაოდ მესამე წოდება არა მარტო მრავალრიცხოვანია და ის სადღაც 95-დან 97%-ამდე ამ შემთხვევაში საფრანგეთზე გვაქვს საუბარი მოსახლეობისა მოიცავს. არამედ არის მრავალფეროვანიც, იმიტომ რომ აქ შედის ინტელიგენცია, აქ შედის ბურჟუაზია, ვაჭრები, წარმეები, ფინანსისტები, აქ შედის ღარიბი მოსახლეობაც, აქ შედის მიწის მცირე მიწისმფლობელი თუ უმიწო დარჩენილი გლეხობაც. ასე რომ აი ეს ერთი და მეორე, ამ წოდებებს შორის არის უთანაბრობა. ფეოდალ პირველი და მეორე წოდება, ანუ კლერუსი და ფეოდალური წოდება, სარგებლობს პრივილეგიით, რომ განსაკუთრებით ფეოდალებს აქვს მართვის უფლება ქვეყნისა, მართველობაში ისინი არიან და პირველ წოდებასთან ერთად არიხდიან გადასახადებს. გადასახადების გადახდა ეკისრება მესამე წოდებას. რით იხსნება ასეთი შეუსაბამობა, რით იხსნება ასეთი დისკრიმინაციული დამოკიდებულება მესამე წოდების მიმართ? იხსნება იმით, რასაც ქვია ფეოდალური იდეოლოგია. ანუ იმით, რომ ფეოდალებს აუდიტგანვე ჰქონდათ ეს პრივილეგიები, მათი ფუნქცია იყო ბრძოლა, მათი ფუნქცია იყო მართვა და არა შრომა, ხოლო იმისთვის, რომ მათ კარგად ებრძოლათ, დაეცვათ ქვეყანა და ემართათ სახელმწიფო, ანუ რეალურად ესარგებლათ იმ პრივილეგიებით, რაც მათ მოსდგამდათ, ამისთვის მესამე წოდებას უნდა ემუშავა და უნდა ეხადა გადასახადები. იცით, მე-16, მე-15 საუკუნეებში ესეთი მიდგომები შეიძლება იწვევდა პროტესტს, მაგრამ ჯერ კიდევ ის პერიოდია, როდესაც ამ ასეთ მიდგომას იტანს საზოგადოება, ასეთი მიდგომა ჯერ კიდევ გაბატონებულია. მაგრამ მე-18 საუკუნეში უკვე ეს ანაქრონიზმად იქცევა, შეუსაბამოდ იქცევა საზოგადოებისთვის, დროსთან შეუსაბამო, ვითარებასთან შეუსაბამო იქცევა, რომელიც ამ ეპოქაში ცხოვრობს და ეს საზოგადოება ქმნის კიდეც ასეთი ურთიერთობების, ასეთი პრივილეგიების, ამ წოდებების პრივილეგიები მაყვედელობაში წინააღმდეგ იდეოლოგიას და ეს იდეოლოგია არის განმანათლებლობა. მაშასე
პირველი და ძირითადი მოთხოვნა, რასაც ისინი აყენებენ, ეს არის ფეოდალურ ურთიერთობათა ლიკვიდაცია. რაც ბევრ რამეს გულისხმობს და პირველ რიგში გულისხმობს ამ წოდებრივი პრივილეგიების და უპირატესობების უარყოფას, თანასწორობას სახელმწიფოს კანონის წინაშე, გადასახადების დაკისრებას ყველასთვის და არა მხოლოდ მესამე წოდებისთვის, რაც გულიდან უფრო მეტსაც გულისხმობს თვითონ მიწაზე ფეოდალური ვალდებულებების, ფეოდალური ურთიერთობების გაუქმებას. ანუ როდესაც მაგალითად ჯერ კიდევ ფეოდალურ საზოგადოებაში გლეხობა ფეოდალურ კაბალას განიცდის, ფეოდალურ დაქვემდებარებას განიცდის თავადაზნაურთა მხრიდან. ეს არის ერთი დიდი, ასე ვთქვათ, სოციალური დოქტრინა, რომელიც ჩვენ შევეცადეთ, რომ მოკლედ გამოგვეხატა. მეორე მოთხოვნა, მეორე იდეა, ეს არის დემოკრატიული მართლობა, რომელიც ასევე პირველ რიგში უკავშირდება ფეოდალური სისტემის ლიკვიდაციას, უკავშირდება ფეოდალურ აბსოლუტური მონარქიის, ანუ შემზღუდველი დამდგომელი ხელისუფლების ლიკვიდაციას და დემოკრატიულ მართლობას, რაც გაიგივებულია ხელისუფლებაში მესამე წოდების, ანუ ხალხის მოსვლასთან და ისეთი მართლობის შექმნასთან, რომელიც ხალხის უფლებას უზრუნველყოფს, უფლებას თანასწორობისა, უფლებას მისი განვითარებისა. ასევე არის ლიბერალური ურთიერთობების საზოგადოების შიგნით ერთ-ერთი მთავარი იდეა, რომელსაც განმანათლებლები აყენებენ, ანუ თავისუფლებაზე, განსხვავებული აზრისადმი პატივისცემაზე, მის ხელშეუხებლობაზე აგებული საზოგადოება, სადაც ადამიანები არ შეიძლება იდევნებოდეს არამარტო მთავრობების მიერ, მართლობების მიერ, იმის გამო, რომ არ შეესაბამება მათი აზროვნება, მათი წარმოდგენები უმრავლესობას, ან თავრობის წარმოდგენებს, მართლობის წარმოდგენებს, არამედ თვითონ საზოგადოებისგანაც არ იყვნენ ისინი გარიყული. საზოგადოებაც არ გამოდიოდეს როგორც გარკვეული ძალა, რომელიც განსხვავებულს დისკრიმინაციულ მდგომარეობაში აყენებს. ჩვენ არ შეგვიძლია არ დავეთანხმოთ განმანათლებელთა ამ იდეას, იმიტომ რომ ყოველთვის დემოკრატიული მართლობა არ არის საკმარისი აი ამ შინაგანი ტოლერანტიზმისათვის. ხანდახან საკანონმდებლო დონეზე დემოკრატიული უფლება ადამიანებისა უზრუნველყოფილია, მაგრამ თვითონ საზოგადოება არ არის მზად შეეგუოს განსხვავებულს, შეეგუოს სხვის თავისუფლებას, პატივისცემას, გამოხატოს მის მიმართ ესეთი ტოლერანტული, ლიბერალური დამოკიდებულება. ასევე ერთ-ერთ მთავარ ღირებულებად, მთავარ დებულებად, რასაც განმანათლებლები აყენებენ, ეს არის პიროვნული უფლებებისა და თავისუფლებების ხელშეუხებლობის უზრუნველყოფა. თუ ყველაფერი ეს განხორციელდება, თუ ყველაფერ ამისთვის ბრძოლას ვიწყებთ, თავისთავად ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ბრძოლას ვიწყებთ მართალია იდეურ ფრონტზე, მაგრამ მაინც რისთვის? აი ამ რეჟიმის წინააღმდეგ, რაც მე-18 საუკუნის საფრანგეთშია, რასაც აბსოლუტურ ფეოდალური სისტემა მართვის, ანუ აბსოლუტური მონარქია ჰქვია.